ხელშეკრულებით მე მაიკონა ჭაბია ვარ და შევაჯამებ გორის განმავლობაში მიმდინარე მნიშვნელოვან სოფლიო ამბებს. ესპანეთის მეფე ფილიპე მეექვსემ სამშაბათს ორივე პალატის პარლამენტის დათხოვნის განკარგულებას ხელი მოაწერა. საკანონმდებლო ორგანოს ახალი არჩევნები 26 ივლისს ჩატარდება. დამკვირვებლები აღნიშნავენ, რომ ადრე ზემოხსენებულ განკარგულებას ხელს პრემიერ-მინისტრი აწერდა, მაგრამ ამ ეტაპზე ხელისუფლებას დროებითი სტატუსი აქვს მინიჭებული, რადგან დეკემბერში არჩეულმა დეპუტატებმა ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე კონსენსუსის მიღწევა ვერ მოახერხეს. საარჩევნო კამპანია 13 ივლისს დაიწყება. პირველად დემოკრატიული ესპანეთის ისტორიაში პარლამენტი დაითხოვეს, რადგან ჩვენ ვერ შევძელით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. იმედი მაქვს, რომ ეს იქნება კარგი გაკვეთილი ჩვენთვის და შემდეგი პარლამენტი შეთანხმებას მალე მიაღწევს, განაცხადა ქვედა პალატის სპიკერმა პაჩი ლოპესმა. 4 თვის განმავლობაში წინა საარჩევნო წლის 20 დეკემბრის არჩევნების დღიდან მოყოლებული ვერც ერთმა გამარჯვებულმა პარტიამ ვერ შეძლო შეთანხმების მიღწევა და მთავრობის დაკომპლექტება. პირველად დიქტატორული რეჟიმის ფრანკოს ახალი პარტიის დაცემიდან ულტრამემარცხენე პოდემოსმა და ლიბერალურმა მოქალაქეებმა სერიოზული კონკურენცია გაუწიეს კონსერვატიულ სახალხო პარტიასა და ესპანეთის მუშათა პარტიას. არჩევნების შემდეგ ბოლომდე გავიდა სახალხო პარტია, თუმცა პარლამენტში აბსოლუტური უმრავლესობის მოპოვება ვერ მოახერხა. ყოველივე ამის შემდეგ ფილიპე მეექვსემ სოციალისტების ლიდერ პედრო სანჩეშეს თავაზა ჩამოეყალიბებინათ მართველი კოალიცია, თუმცა ულტრამემარცხენე პოდემოსსა და ლიბერალურ მოქალაქეებთან მოლაპარაკებების შემდეგ უარი განაცხადა ამის გაკეთების შესახებ. იტალიურმა სავაჭრო გემმა შაბათს ლიბიის სანაპიროსთან 26 მიგრანტი გადაარჩინა. თვითმხილთა თქმით 84-მდე მიგრანტი, რომლებიც რეზინის ნავებში ისხდნენ ევროპაში ჩაღწევას ცდილობდნენ, რომლის დროსაც გაუჩინარდნენ და მათ შესახებ არანაირი ინფორმაცია არ მოუპოვებათ. გადარჩენილი მიგრანტები სანაპირო დაცვის გემით ლამპედუში გადაიყვანეს, კუნძულზე, რომელიც სიცილიის სამხრეთით მდებარეობს. ბალკანეთის სახმელეთო საზღვარი ჩაკეტილია და ბოლო შეთანხმების მიხედვით, რომელიც საბერძნეთიდან თურქეთში მიგრანტების გადაყვანას ითვალისწინებს, ექსპერტები ფიქრობენ, რომ იტალიას მასიური მიგრანტთა ნაკადი მოაწყდება. გასულ პარასკევს ხმელთაშუა ზღვაში 228 ადამიანი გადაარჩინეს, მათ შორის 72 ბავშვი იყო. გასულ წელს კი 1200 სიმპტომი დაიღუპა, რომლებიც ზღვის გავლით ევროპაში ჩაღწევას ცდილობდნენ, განაცხადა საერთაშორისო ორგანიზაცია მიგრაციის საკითხებში. ძლიერი ხანძრის გამო კანადის პროვინციის ქალაქ ფორტ-მაკმარეიდან 80,000-მდე ადამიანი იქნა ევაკუირებული, სხვების შესახებ კი ინფორმაცია არცელდება. ზეების უმეტესობა ჩაკეტილია, ქალაქი ფაქტიურად მოწყვეტილია ცივილიზაციას. ერთადერთ ავტომაგისტრალზე, სადაც მოძრაობაა დაშვებული, კილომეტრობით საცობია შექმნილი. განკარგულება ევაკუაციის შესახებ დილით ადრე გაკეთდა, ამიტომ ადამიანებმა საკუთარი სახლები პანიკაში ჩავარდნილებმა დატოვეს. ეს არის უბედურება, დიდი მწუხარება. არ მოგცე საშუალება ჩვენი ნივთები მოგვეგროვებინა. ჩვენ ყველაფერი დავყარგეთ, მხოლოდ ამ ჩანთაში არსებული ნივთები მაქვს. სხვა არაფერი დავრჩა, განაცხადა ქალაქის მკვიდრე ჯოან ბეიცმა. დროებითი ბანაკი ქალაქიდან 20 კილომეტრშია განთავსებული, თუმცა უკვე ადგილები აღარაა. სიტუაცია კი უარესდება. გვალვისა და ძლიერი ქარის გამო ცეცხლი ახალ ტერიტორიებს მოედო. სამაშველო ჯგუფები მაქსიმალურად არიან მობილიზებული. დახმარებას ასევე მეზობელი პროვინციებიდანაც უწევენ. ეს იყო ყველაზე მძიმე დღე ჩემს კარიერაში. ხალხი დეპრესიაშია, ყველაფერი ჩამოუნდრა. ცეცხლის ლოკალიზება კი ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ბევრი დრო და ძალისხმევა დაგჭირდება, რათა ჩვეული ცხოვრების რიცხვს დაუბრუნდეთ, განაცხადა სახანძო ბრიგადის ერთ-ერთმა წევრმა დერბიალელმა. ბოლო მონაცემების მიხედვით ცეცხლმა 3010 ჰექტარი მოიცვა. პირველად ნახევარი საუკუნის განმავლობაში ამერიკულმა საკრუიზო ხომალდმა კუბაში ტური განახორციელა. გემ ადონიაზე, რომლის ბორცეც 7-4 მგზავრი იმყოფებოდა, მაიამიდან კუბაში გაემართა. საკრუიზო მიმოსვლა მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, როცა ორი კვირის წინ კუბის მთავრობამ შეცვალა გადაწყვეტილება კუბელებისათვის დაწესებული შეზღუდვების შესახებ, რომელიც შეერთებულ შტატებთან მიმოსვლას კრძალავდა. ადონის მგზავრების უმეტესობა ამერიკაში დაბადებული კუბელები არიან. მე აქ ვიმყოფები, რადგან ამ ლაინერზე ბევრი ახლობელი მყავს. ასევე იმიტომ, რომ სურს კუბა და ამერიკა მშვიდობიანად და ერთობაში ცხოვრობდნენ. მომავალშიც გაუმჯობდეს ეს ურთიერთობები, განაცხადა ქალმა, რომელიც ლაინერზე იმყოფებოდა. ორშაბათს საკრუიზო ხომალდი ტერმინალ სიერა მაესტრას ჰავანის პორტში შევიდა. მგზავრების ტურისტული გადაადგილება ერთ კვირას გასტანს. ადონია ასევე სან-ფუეგოსასა და სანტიაგო დე კუბას პორტებში შევა. შეერთებულ შტატებსა და კუბაშორის საკრუიზო მიმოსვლა თვეში ორჯერ იგეგმება.
შვიდი რუსი ბაიკერი კლუბი და ღამისმლები, რომლებიც ნაციონალური შეხედულებებითაა ცნობილი პოლონეთში არ შეუქვეს. პოლონეთის მესაზღვრეებმა განაცხადეს, რომ ბაიკერები ქვეყანაში უსაფრთხოების დასვის მიზნით არ შეუშვეს. ბაიკერები მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების 70 წლისთავსთან დაკავშირებით მოსკოვი და ბერლინის მიმართულებით მცდელობაში მონაწილეობდნენ. პოლონეთში ღამისმლებს რამდენიმე ათეული ბაიკერი დახვდა სლოვაკეთის, ჩეხეთისა და გერმანიიდან, რათა მსვლელობაში გამარჯვების დღესთან დაკავშირებით ერთობლივად გაეგრძელებინათ გზა. სატვირთო მატარებელი, რომელიც ნატრიუმის ჰიდროქსიდით იყო დატვირთული, რელსებიდან გადავიდა. შემთხვევა შეერთებული შტატების ჩრდილო-აღმოსავლეთ დედაქალაქში მოხდა. მატარებლის გადაადგილება ზემოთ აღნიშნულ რაიონში შეჩერებულია. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ნატრიუმის ჰიდროქსიდი ხშირად გამოიყენება საყოფაცხოვრებო პროდუქციაში. ხელისუფლების თქმით, ევაკუაციის საჭიროება არ არის, რადგან ქიმიური ნივთიერებების გავრცელება ლოკალიზებულია. პრინცესა შარლოტას დაბადების დღესთან დაკავშირებით ახალი ფოტოები გამოაქვეყნეს, რომელიც დედამისის, ქეით მიდლტონის მიერაა გადაღებული. პრინცესას 2 მაისს 1 წელი შეუსრულდა. 4-ვე ფოტო აპრილში ნორფოლის საგრაფოშია გადაღებული, რომელიც ლონდონის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარეობს, სადაც ახლა პრინცი უილიამი და ქეითი შვილებთან ერთად ცხოვრობენ. ცნობილია, რომ კემბრიჯის ჰერცოგინია ქეით მიდლტონი დინდინტერესიჩეს ფოტოგრაფიის მიმართ და ნაციონალურ გალერეას 2012 წლიდან მფარველობს. სოფლიო როკ-მუსიკის ლეგენდარული ვარსკვლავები პირველად ნახევარი საუკუნის განმავლობაში შემოდგომაზე კალიფორნიაში მოიყრიან თავს. სამდღიან ცერემონიაში მონაწილეობას მიიღებენ The Rolling Stones-ი, Bob Dylan-ი, Paul McCartney, Neil Young-ი, Roger Waters-ი და The Who. მუსიკოსები აღიარებენ, რომ შესაძლოა ეს ბოლო მასშტაბური კონცერტი იყოს. ისინი 60-იანი წლების კაშკაშა ვარსკვლავები არიან. ესპანეთში, მადრიდის გარეუბანში 4 ადამიანი დააკავეს, რომლებიც ტერორისტული იდეოლოგიის გავრცელებასა და რადიკალური ისლამისტების რიგში ახალი წევრების გაწევრიანებაში არიან ეჭვმიტანილნი. 4 დაკავებული ადამიანიდან 3 მაროკოს მოქალაქეა, 1 კი ესპანეთის. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით 150 ადამიანი ესპანეთიდან სირიაში, ლიბანსა და ერაყში გადავიდა და ისლამისტების რიგებს შეუერთდა. 25 მათგანი უკან დაბრუნდა, დაბრუნებულების უმეტესობა კი დააკავეს. ქვეყნის ტერიტორიაზე არსებობს იმის საფრთხე, რომ ბოლო დროს განვითარებული მასშტაბური ტერორისტული აქტების შემდეგ შესაძლოა მორიგი მეოთხე თავდასხმა ესპანეთზე განხორციელდეს. მექსიკოში გამოფენა გაიხსნა, სადაც ფრიდა კალოსა და დიეგო რივერა საქამდე უცნობი ფოტოები და დოკუმენტებია წარმოდგენილი. ნახევარ საუკუნეზე მეცხრე მასალები მეუღლეების კერძო რეზიდენციაში ინახებოდა. რივერა 50 წლის განმავლობაში გრძელავდა მისი მეუღლის ოთახის დათვალიერებას. სის ელემენტზე მომუშავე თვითფრინავი Solar Impulsor-ი კალიფორნიიდან 16 საათიანი ფრენის შემდეგ არიზონაში დაიშვა. თვითფრინავის პილოტი შვეიცარიელი ბერტრან პიკარი გეგმავს ნიუ-იორკისკენ აიღოს გეზი, შემდგომ კი ევროპაში ან ჩრდილოეთ აფრიკაში გაემართება. საბოლოო დანიშნულების ადგილი კი აბუ-დაბია, საიდანაც თვითფრინავმა გეზი გასული წლის გაზაფხულზე აიღო. ფრენის დროს ყოველ წუთში კონტროლს მონაკოს ცენტრი ახორციელებს. მეტეოროლოგები მუდმივად ანახლებენ ინფორმაციას და ოპტიმალურ მარშრუტს ირჩევენ. გასული წლის აფხულში თვითფრინავი ჰავაიში დაეშვა, სადაც თვითფრინავს ხანძრივი სარემონტო სამუშაოები ჩაუტარდა, რადგან მზის ელემენტი დაზიანდა. თეორიულად თვითფრინავს შეუძლია მუდმივად იმყოფებოდეს აირში, ვინაიდან დღის განმავლობაში მიღებული ენერგია საკმარისია რეისების განსახორციელებლად. თვითფრინავის ფრენის სიჩქარე საათში დაახლოებით 140 კმ-ია. ლუციუინის ტაძარში, რომელიც პეკინის მისადგომებთან მდებარეობს, რობოტ ბერ შეხვდებით. რობოტს სინ არ იაქვია, იგი 60 სანტიმეტრი სიმაღლისაა და მუთმივის გვერდს გავს. სხვა ბერების მსგავსად ყვითლებშია შემოსილი, ხელში კი ტაბლეტი უჭირავს. ხმოვანი ბრძანების მეშვეობით რობოტს შეუძლია გადაადგილება, ცხოვრების შესახებ მარტივ შეკითხვებზე პასუხის გაცემა და ასევე მანტრების სიმღერაც. სიანარი ტექნოლოგიური კომპანიისა და ჩინეთის წამყვანი უნივერსიტეტის მეცნიერების ერთობლივი პროექტია. პირველად რობოტი საზოგადოება შაშან ოქტომბერში წარუდგინეს. ბერი რობოტი არის ბუდიზმისა და მეცნიერების ნაყოფი. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მეცნიერება და ბუდისტური რელიგია არ უნდა დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, არამედ პირიქით მათ შეუძლიათ შეავსონ ერთმანეთი, განაცხადა რობოტის შემქმნელმა.
მაშემდეგ რაც რობოტი შაშან ოქტომბერში შექმნეს, სიან არის ჩინეთის მასშტაბით რამდენიმე საერთაშორისო რობოტებისა და ინოვაციების გამოფენას ეწვია. ამჟამად რობოტი ლუნციუანის ტაძარშია დასახლებული. თუმცა ბერები სიან არის მიმართ ნაკლებ ყურადღებას იჩენენ, ვინაიდან დროის მეტ ნაწილს მედიტაციაში ატარებენ. ხშირად ადამიანები ტაძარს ტრადიციული თვალსაზრისით წარმოიდგენენ და სერიოზულ ადგილად მიიჩნევა, თუმცა ბერი რობოტი ამ ყველაფერს განსაკუთრებულ ხილსა და შარს ძენს, განაცხადა ერთ-ერთმა ტურისტმა. ტაძარში აცხადებენ, რომ სიან არის მობილური აპლიკაციის გვერდ ვიჩატზე საკმაოდ ბევრი მიმდევარი ყავს. ამავდროულად მეცნიერებმა დაიწყეს ახალი რობოტის შექმნა, რომელიც უფრო მეტი ფუნქციებითა და შესაძლებლობებით იქნება დატვირთული. მიგრანტები, რომლებიც საბერძნეთში იდომენის ბანაკში იმყოფებიან, თურქეთისათვის უვიზო მიმოსვლის მინიჭების პროცესს უარყოფითად შეხვდნენ. თურქეთსა და ევროკავშირს შორის 18 მარტს გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ყველა არალეგალ მიგრანტს, რომელიც თურქეთიდან საბერძნეთში გადავიდა, უკან გაგზავნიან. ამავდროულად ოთხშაბათ ცნობილი გახდა, რომ ევროკომისიამ თურქეთის მოქალაქეთა შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლას მხარი დაუჭირა. ორცეც შუა აღმოჩნდით, ჩვენ ომს გაუბივართ. ახლა ყველა თურქეთის მოქალაქე წავა ევროპაში. ისინი თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას იმ დროს, როცა ჩვენ ახვართ გაჭედილები. დაიჩივლა სირიელმა ტოლმა იბრაგიმუსამ. დღეს ევროპელები მათ ფულს უხდიან, რათა საზღვარი ჩაკეტონ. ისინი შეეცდებიან შეთანხმება ზედმიწევნით შეასრულონ და ამით ხალხს უბიძგებენ ევროპაში უკანონოდ გადავიდნენ. ყოველივე ამით ევროკავშირი არაფერს იგებს, თურქეთი კი პირიქით, განაცხადა სირიელმა მიგრანტმა მუჰამედმა. ევროკომისიის რეკომენდაციის მიუხედავად თურქეთი ნაადრევად მოეშვა. ევროკავშირში უვიზო მიმოსვლისათვის 72 პუნქტი შესრულებაა საჭირო. მთავარი პირობა ეხება უსაფრთხოების, თანამშრომლობას დევნილების საკითხებთან დაკავშირებით, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასა და პოლიციის თანამშრომლობას ევროკავშირთან. ამერიკისა და სამხრეთ კორეის აქტივისტებმა პარასკევს ჩრდილოეთ კორეაში პროპაგანდის შემცველი ბუშტები სასაზღვრო ქალაქ პაჯუში გაუშვეს. 10 ჰელიუმის აეროსტატს ყუთები მიამაგრეს. ბუკლეტები შეიცავდა პროპაგანდულ მესიჯებს ჩრდილოეთ კორეის ბირთვული იარაღის პროგრამასთან დაკავშირებით და ასევე კრიტიკას ჩრდილოეთ კორეის რეჟიმის მიმართ. ეს იყო კვირის განმავლობაში მიმდინარე მნიშვნელოვანი მსოფლიო ამბები. მე კი მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.